მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ყავა ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სასმელია. ის თავდაპირველად ჩრდილოეთ აფრიკაში, თანამედროვე ეთიოპიის ტერიტორიაზე აღმოაჩინეს. მას შემდეგ ყავამ თავის პოპულარობით მთელი მსოფლიო დაიპყრო. ტრადიცია: ყოველ დღე ფინჯანი ყავით დავიწყოთ უკვე რამდენიმე საუკუნეა მყარად დამკვიდრდა მსოფლიოში. ამ ტრადიციის გაღრმავებას კი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში სოკოებივით გამრავლებული ყავის სახლები უწყობენ ხელს. ყავის სახლი მარტო ის ადგილი არ არის, სადაც შეგიძლიათ ყავა მიირთვათ. მას გაცილებით მნიშვნელოვანი ფუნქცია აქვს. აქ თქვენ შეგიძლიათ შეხვდეთ მეგობრებს, საქმიან პარტნიორებს, შეგიძლიათ დალიოთ ფინჯანი ყავა და დატკბეთ მისი ნაზი არომატით. დღეისათვის ყავის უზარმაზარ მსოფლიო ინდუსტრიაში 20 მილიონ ადამიანზე მეტია დასაქმებული და გაყიდვების მაჩვენებლობით მას მეორე ადგილი უკავია ნავთობის შემდეგ. ყავის მარცვლების ორი ტიპი არსებობს: არაბიკა და რობუსტა. არაბიკა დიდებული გემოთი და არომატული თვისებებით ხასიათდება და ორჯერ უფრო ნაკლები კოფეინი აქვს ვიდრე რობუსტას. არომატიზებულ ლატეს ნებისმიერი სიროფით ამზადებენ. სიროფს ამატებენ ათქვეფილ რძეს, ესპრესოს და იღებენ უგემრიელეს რძიან ყავას, რომელსაც შეიძლება ნებისმიერი არომატის დევდეს თან. ლატე ხავერდოვანი, ნაზი, მსუბუქი და დახვეწილი ყავაა. ასე ამბობენ მის შესახებ იტალიაში. ალბათ სწორედ ამიტომ დაარქვეს თბილისში ამ ელეგანტურ ყავახანას ლატე. საკმარისია ყავის სახლ ლატეს ეწვიოთ და თავსაც სულიოლად წარმოიდგენთ იტალიაში.